2013 სრული კალენდარული წლის განმავლობაში საქართველოში სულ განხორციელდა 5 365 356 ვიზიტი, რაც 21,2% აღემატება 2012 წლის ანალოგიური საანგარიშო პერიოდის მაჩვენებელს. ვიზიტორთა აღნიშნულ რაოდენობაში ტურისტების სხვადასხვა წილი შეადგენს სულ 39%-ს, რაც ციფრობრივად გამოიხატება 2 080 808 ვიზიტში. ტურისტების აღნიშნული რაოდენობა, რაც შემოვიდა საქართველოში 2013 წელს, 2012 წლის ანალოგიური საანგარიშო პერიოდის მაჩვენებელს აღემატება 16,3%. ცალკე უნდა აღნიშნოს საკმაოდ სერიოზული მატების ტენდენცია ევროკავშირის ქვეყნებიდანაც, კერძოდ პოლონეთმა, ავსტრიამ და ჩეხეთმა შესაბამისად 80, 32 და 22%-იანი ზრდა დააფიქსირეს. აგრეთვე აღსანიშნავია შუა აზიის ქვეყნებიდან ყაზახეთის 40%-იანი ზრდა, ახლო აღმოსავლეთიდან ისრაელი 29%, ხოლო აღმოსავლეთ ევროპიდან ბელორუსიის მოქალაქეები დაფიქსირდნენ 62%-იანი მატებით.